დავრუნდით ეთერში ზურა ბატიაშვილი რონდელის ფონდის მკვლევარი იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი სტუდიაში არიან ხათნო ლაგაძე მამუკა გამყრელიძე მათთან ერთად საუბრობთ უკრაინის თემაზე ბატონო ზურა მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით მივესალმებით თქვენ სტუმრებს და მივესალმებით თქვენს მაყურებელს თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ბრძანეთ ამ დღეებში რომ რუსეთისთვის უკრაინა არ იქნება ადვილი გასეირნება სამხედრო კონფლიქტს გულისხმობდით დღეს რუსეთი ამბობს რომ არაპირებს უკრაინაში ომს თუმცა იქვე ამბობს რომ მისი ინტერესების შელახვას არ დაუშვებს მაგრამ ეს უფრო ეხება ზოგადად გეოპოლიტიკურ ინტერესებს რაზეც ის სულ წუწუნებს რომ აი დასავლური არქიტექტურა, ევროპული არქიტექტურა, წესრიგი, დასავლეთის მიერ თავს მოხვეული მის ინტერესებს ლახავს. Არ ვიცი, ალბათ ეს იგულისხმება თუ რა იგულისხმება, ვერ გეტყვით, მაგრამ საერთოდ რა ტიპის გასეირნება იქნება უკრაინაში, ჩვენ ვიცით, ბაიდენმა უთხრა ზელენსკის, რომ აი თებერვალში შემოიჭრება რუსეთი, რუსეთი ამბობს, რომ არსად შეჭრას არაპირებს, ომის დაწყებას თვითონ არაპირებს. Აი დღის მდგომარეობით როგორ აფასებთ ამ ვითარებას? Tu trebuie să faci efectiv o rețetă, tu momentul în care surat, ce vei te bine, ce mi se dă, mă Putin s-a mărit, a arătat că la Israel, în surat, miscalculation, a zis, gaun din Arichi, dar rom, au anetidan, americele bistra, fie gasla, man, da, mi s-a gare, mă tram, ali parugot, da, sau le tisgarda, uali, da, masla, da, ისინი შეეცადნენ ამ სიტუაციით ესარგებლათ, ასევე ისარგებლათ იმით, რომ დასავლეთს ერთიანობა არ აქვდა. დიპლომატიაში აქამდე გაუგონარი ულტიმატუმები წაუყენეს დასავლეთს, ეს ერთგვარად იყო შანტაჟიც და თითქოს და ვაბანგზე წასვლა, რომ ყველაფერზე მზად ვართ და აი წერილობითი პასუხები მოგვეცით ამაზე. როგორც წესი დიპლომატები ამასთან წინასწარ არ აცხადებდნენ ხოლმე მოლაპარაკების იმას, იმიტომ რომ მანევრირების საშუალება ესპობათ ხოლმე. ამაზე წავიდა ძალზე დღიად და თამამად რუსეთი, მაგრამ სონები გაკეთდა იმაზე მაღალი, ვიდრე ეს შესაძლებელი იყო. დასავლეთი უკან არ წავიდა, უფრო მეტიც გერმანიის გამოკლებს თუ არ ჩავთვლით და გერმანიასაც ნელ-ნელა გატეხავენ, ყველამ ფაქტიურად ერთიანობა შეინარჩუნა, შეიკრა ერთად და პირიქით დაირაზმა ნატომ თავისი მისია ნახა ახლიდან დასავლეთმა გამოიღვიძა, გამოფხიზლდა, არამხოლოდ გამოფხიზლდა და უარი უთხრა რუსეთს ამ ულტიმატუმის შესრულებაზე, არამედ უკრაინას გვერდში დაუდგა ყველანაირად, მათ შორის დიპლომატიურ არენაზე, მათ შორის სამხედრო იარაღის მიწოდების თვალსაზრისით, სადაზვერო ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დასავლეთმა უკან არ დაიხია და ახლა რუსეთი არის ერთგვარ ჩიხში, მას აქვს ორი ესე ვთქვათ ოფშენი, არჩევანი გასაკეთებელი ცუცსა და უარეს შორის. ეს არის პირველი, წავიდეს დიდ სამხედრო კონფრონტაციაზე უკრაინაში, რასაც მოყვება ერთის მხრივ ავღანეთიზაცია, სლავური ავღანეთი გახდება უკრაინა და მაგას ვამბობდი, რომ ადვილი გასეირნება არ ექნებათ რუსეთს უკრაინაში, იმიტომ რომ მიიღებენ ათასობით მსხვერპლს, მათ შორის რუსულ ჯარში 10,000-ობით მსხვერპლს, რისთვისაც არ ამგონია, რომ ახლა ისინი მზად იყვნენ და ასევე ეკონომიკის ჩამოქცევის საფრთხეს დასავლური სანქციები იქნება ძალზედ მკაცრი და ძალზედ ცუდად დაარტყავს რუსეთს და არ უშველის მას 600 მილიარდი დოლარი, რომელიც რეზერვებში აქვს დაგროვილი. Და ან მეორე არჩევანი არის ის, რომ მან მაშინ უკან უნდა დაიხიოს, რითაც მას გაუჭირდება სახის შენარჩუნება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ორივე მისი ეცვლა არის. ანუ მხოლოდ წამგებიანი სრულები დარჩა რუსეთს, ამას ამბობთ თქვენ? ბატონო, დღეისათვის მხოლოდ წამგებიანი სრულები დარჩა რუსეთს, ყველა სხვა წამგებიანი აქვს. აღმოჩნდა საკუთარი რიტორიკის და საკუთარი პოლიტიკის მსხვერპლი. შევიდა ჩიხში, საიდანაც ძალზე ძნელია გამოსვლა. ისეთი სიჩქარით და ისეთი სისწრაფით შევარდა ამ ჩიხში, რომ ახლა ძნელია აქ მისი აკრეფილი სიჩქარის შენელება და ძალზედ ახლოს არის იგი
Da, arătăl itcua, schotașoris, teliam periodic când mă lobași, sulah se nepsholmeru, sulim care, minski schelșecrule, bise tanhmebasta, și el băi sragasneri, hapangici, ho selenski, tu si amaze argi picriat, vat nazura. Mi patim ce am poi la gamut kulaz, sme ce mazeze, ce bi minski sa ce tanhmebarat, ma unda, omul rusul interpretației, rusetii tu sa sarge vluaris, magram. Armgoniarom, telies, lam, helam, bauri, miskis, ca și cruleba, asut, ca tidih, nizgan, maulu, bași, aset, sunt gomare, bași, aristez, gușin, ardat, stăbulă, da, gușin. Armgoniarom, ai am helam, bauri, telim, soplio, asut, ca gadatria, lam, ambauma, ucrainis, ambauma, rodesat, sa, coela, cu ambauri, magalitat, igiveis, temarom. Ritat smovidne, ho, democrate, Mihail Supleva, rom, cine ti se cave, bada se șemic, ho, titko surset, iuca na plan ze gada dista, amdru surset, ma tawa darga da ipana est, irikit se de heda, tehla chuen, esarisis rom, Ucraina real urat gahta, NATO se urikwe hana, es formal urat, rudiga formle mama, suke, adam sot imișno lobara, semitorom. Rodesha, sa ce înghehvare bine, sa dazveru informații, ta ce înghehvare bine, poți da 8 sati în regim și uhei dau. Americul sa dazveru, tu prin aveți. Ucrainii, sa hai rusi, uce și romelii, poți da 8 sati în regim și gada să am informații, ucraine leps. Uhei dau, gamut me bit, iar aviș, chat an asta, dres gamut hadaro, ormuz da huti, sa tu ești tu prin avi ceva americii din Ucraina și iar aviș da virtuli. Tot halid a fost problema ara, Ucraina, smastavaria, iar arimia tot. Amitom, realul ratoam pro Ucraina, realul rat gafta u NATO sevri. Hovela misi puncti, NATO scoela puncti, mușa ops, opțiervat, mehutes garda, gașii droșebitic, NATO jari, arganda ara, ismo salonerim, dictat gova magram. Hovela pe viața cazleve, ho, britanele bizalian, activurim hardacera, ho, gușin, miliard și desni. Milioane de puncte sterling este sesi gama ucrezi. Mistuistrom, San Pedro, Sazvao, Ploti, Shei, Zinos, Ucraina. Escola peri, imaze, metrele som. Escola peri, Aris, Ruseti, Sabedi, Seroșet, Toma, Minski, Helsinki, Ruleba, Armgon, Iaro, Amhela, Ambauja, Tehilipo, Minski, Helsinki, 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 Sapthebista, situații, zogadat, Putini, oricili zganvaluba și aris, bunker și factiura, tadalzat, ce zgudulia im, Adamiane, bisrao, denova, COVID, tanga om din aer, COVID, zalzat, deși nu am asta. Zalzat, ce zgudulia im, Adamiane, bisrao, denova, romlev, sa cudom, au, fi, da, pe Putin, ca nanu informații, braval pe romne, bas, fada, sfat, harodan, picro, prom, ismoklebulia. Asta e amisia, sa, kitsuna, gau, itvalisinut. Ai am factorul de gerar, tu ești aubria, rauci, aram gonie, ha informații deficiti, condesa, da, arunda, i-o srauci. Istul istrova, se sahem, i-o smart house, ma sa se gonie, da. Me vambo prom, informații sunt acele obaski organici, izganici, realuri informații sunt acele obaski. Informații sunt acele obaski, nu pro romelic, mas, unda romoist minus, da, are istra, are istrial. Realuri informații, romas, conoda. Ahlarum Gagurve Buliarian, Dasauleti, Ratomaris, Mobilize Bulida, Ertiani, Estina Saretodine Buda. Anu, are lodunent cu ene azrit amgorgan vitare, bas moulene, bisari se geti teorie, biroi, vela perici nasargat, fales, es reacția nasargat, vela argoni, aromi, vela perici nasarda, gegma, gatuala, da, amasa celu, da, magra, mainse se gageta, anu, virgat, vela, cu ene azrit. Picrobdarom, da sau le tiet hodar, hoc argira, hanaset ca braze bulhar, mașin da git mopt. Ai zustat magas mambo, from es araris, es o gatului copil, o mat gatului lecneodat, da sau le tis reacție. Da sau le tis am reacție sale, are ludne, ahlara țaris, am reacție sale ludne.
Când dau inahet, prorusul izdalul i-a mușat, a maciori, s-a cartoeloșit, magram, es aris, gada metebuli, tarmodgena, s-a cutat și s-a zlevlor, zera, zuset, s-a avut. Ki, mas, beuri, halfi, haus, nahidi, beuri, zalevi, haus, nahidi, da s-a uleci. Telsoplius, mara, es aris, im raudenobis, criticul, masa, romelic, gadat hotile, bis, mirebis, mecanism, zea, tenden gaulen, as mobilia. Batnazura, bolos, mindat. Საქართველოს მინდა კითხოთ თქვენ უწოდებთ ჩირქვში ჯდომის პოლიტიკას ის რაც იმას რაც აირჩია საქართველოს როგორ ფიქრობთ დღის მდგომარეობით ეს პოლიტიკა რამდენად გნებს ჩვენ და სამომავლოდ არ ვიცი ვინ გამოვა გამარჯვებული ამ ისტორიიდან ეს რაღაცა მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება ესეთი რაღაცა გამარჯვებული დამარცხებული არც გამოიკვეთოს არ ვიცი როგორ განვითარდება პროცესები მაგრამ ვიღაცა ამ პროცესიდან უფრო გაძლიერებული გამოვა ვიღაცა უფრო დასუსტებული ხო თუ ომი დაიწყო რა თქმა უნდა ომში ვიღაცამ ალბათ უნდა გაიმარჯოს ან ბოლოს დაზავდნენ რამენარი ფორმით მაგრამ აი საქართველო როგორ გამოვა ამ სიტუაციიდან საქართველოს რაც შეეხება, მთელი ეს ამბავი რაც არის საფეხილი, ახლა უკრაინაზე ეთყდება, შოხი გასაგებია, რომ რუსული ჯარები იქ არის მიყვანილი, მაგრამ მთელი ეს ამბავი ატეხილია რაზე. ნატოს აღმოსავლეთით არ გაფართოება სიტყვას რუსული ისტერიულად და ვინ არის ამ არ გაფართოებაში, უკრაინა და საქართველო, ანუ მთელი ეს ამბავი ატეხილია უკრაინის და საქართველოს გამო. ამ საკითხზე არის და ჩვენ ვართ ამ დროს ისე გაჩუმებული და ისე ჩირგვებში ვზივართ, თითქოს ჩვენ არ გვეხებოდეს. ეს თითქოს იმ განცხადების იმის არ იყოს, განცხადების პარლამენტის იმის, ხო, თითქოს მარსიდან შემოესივა ტერი უკრაინას და ისინი ემუქრებოდნენ დაპყრობით, ხო? ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქოს. გარდა იმისა, რომ ეს პრაგმატულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა უყურებს, რომელ ქვეყანას აპოზიცია უკავია, მათ შორის არის სამართლიანი გამურაგისების. ამავე დროს ეს მორალურად არის დაუმართლებელი და მორალს ყოველთვის პოლიტიკაში აქვს დიდი მნიშვნელობა. როდესაც შენ მორალურად მართალი ხარ, შენი გამარჯვების შანსი უფრო მეტი არის. როდესაც ჩვენ გვახსოვს უკრაინელების მხარდაჭერა აფხაზეთის ომის დროს, 2008 წლის ომის დროს და ჩვენ ერთ სიტყვასაც სიტყვა რუსეთის თქმის გვეშინია, ეს არის მორალური დამარცხება, ეს არის სირცხვილი, რომელიც ჩამორეთქვას თაობებს დასჭირდება. ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის სირცხვილი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დაგემშვიდობებით, ზურაბ ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. გადმოვდივართ სტუდიაში, სადაც